მოამბე 12-ზე და 15 საათზე. დროებითი საგამოძიებო კომისიის მეოთხე სხდომა არასრულწლოვნების მკვლელობის საქმეზე პროკურორ ზვიად ფხაკაძის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის კახა სირაძის განმარტებები. 26 მაისის აქციის დარბევის საქმე მორიგი პროცესი საქალაქო სასამართლოში. თურქეთის საპრეზიდენტო არჩევნებში ერდოღანმა გაიმარჯვა ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში უმრავლესობის მოპოვება კი სახალხო ალიანსმა შეძლო. მოგესალმებით, ეთერში მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. პარლამენტში ხორავას ქუჩაზე არასრულწლოვნების მკვლელობის საქმის შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის მეოთხე სხდომა მიმდინარეობს. კომისიის წევრები ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს კახა სირაძეს უსმენენ, მანამდე კი ახსნა განმარტებები საქმის პროკურორისგან ზვიად ფხაკაძისგან მიიღეს. შორნა ხვიჩია განავრცობს თემას ახლა ეთერში, შორნა გისმენთ. მარიამ, შეხვედრაზე ამ სხდომაზე ორივე იმყოფება პროკურორის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, ვიდრე კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავიდოდა შეხვედრა, მანამდე მათ თქვენს საქმის მასალებთან დაკავშირებით რა ინფორმაციაც ჰქონდათ. პროკურორმა პრინციპში გაიმეორა ის პროკურატურის პოზიცია და ვერსია, რაც ჰქონდა მანამდეც და ხაზგასმით აღნიშნა, რომ ის ნაწილები, რომელიც სასამართლომ არ გაიზიარა და თქვა, რომ ამას არ ეთანხმება და აპირებენ გასაჩივრებას, მან გაიხსენა და პროკურატურის ვერსია წარმოადგინა, რა მოხდა უშუალოდ ხორავას ქუჩაზე და როგორ მიმდინარეობდა შემდეგ ამ საქმის გამოძიება. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს, ის არის თბილისის პოლიციაში დეტექტივების განყოფილების წარმომადგენელი და ის ამბობს, რომ იხსენებს, რომ თანამშრომლობას გამოძიებასთან არ თანხმდებოდნენ არასრულწლოვნები. ზოგ შემთხვევაში მათი მშობლებიც უშლიდნენ ამას ხელს. თქვა ისიც, რომ ზოგიერთ შემთხვევაში, რამდენიმე შემთხვევაში ექსპერტიზის პასუხი გამოძიებამ მიიღო გვიან, ანუ მას შემდეგ რაც დასრულებული იყო უკვე საქმე და განაჩენი უკვე დამდგარი იყო. 27 დეკემბერს საუბარი ერთ პიროვნებას, მაგალითად პიროვნება არის ჯუს, წარედგინა ბრალდება არასრულწლოვან დავით სარალიძის ჯგუფურად მკვლელობაში, მეორე პირი არის ბუსთან ერთად. ამასთანავე ბუს წარედგინა ჯგუფური მკვლელობა არასრულწლოვნის მიმართ და ასევე ბუს დამატებით წარედგინა უკვე მეორე პირის მკვლელობაც, ანუ ორი ან მეტი პირის მკვლელობა. ეს გამოძიების სტადიაზე მოპოვებული მტკიცებულებაა. ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილებასთან მიმართებით განსხვავებულ პოზიციას ვაფიქსირებ დღეს, იმიტომ ვაფიქსირებ, რომ ეს არ არის საბოლოო გადაწყვეტილება და როგორც გაჟღერდა ჩვენგანაც ვასაჩივრებთ ამას და ჩვენ იგივე პოზიციას უჭერთ ხარს, რასაც ახლა მე თქვენ გესაუბრებით. არასრულწლოვნები მოწმეები არ თანამშრომლობდნენ. ყოველ შემთხვევაში ეს ხალისით არ ხდებოდა და არ თანამშრომლობდნენ. არასრულწლოვნთა მართლმსაჯულების კოდექსიდან გამომდინარე, გარკვეულწილად ძალიან შეზღუდული ვიყავით დროში. აქტიურად არასრული 30 დღე ჰქონდა გამოძიებას, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩატარებული იყო ყველა შესაძლო საგამოძიებო მოქმედებები, დაიკითხა დაახლოებით 119 პიროვნება, ჩატარდა რამოდენიმე ათეული ექსპერტიზა და სხვა საგამოძიებო მოქმედებები, რაც ბრალდების ხარეს საშუალება მისცა, რომ ორი პირი, არასრულწლოვანი პირი მიცემული იყო სისხლის სამართლის პასუხისმგებაში, განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენისათვის. ვიდრე კომისიის სხდომა დაიწყებოდა, ჩვენ მქონდა საშუალება გავსაუბრებოდით პროკურორს, რომელმაც თქვა, რომ ამ სხდომაზე მას მიეცემოდა საშუალება და ისაუბრებდა იმ თემებზე, იმ გარემოებებზე, რომლის განხილვის საშუალება სასამართლოზეც არ ქონია, თუმცა ჯერჯერობით ჩვენ ასეთი გარემოება არ მოგვისმენია, ანუ ის არ მოგვისმენია, რაც არ ვიცოდით პროკურატურისგან მანამდე. რაც შეეხება კომისიის წევრებს, ისინი ამბობენ, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ ევროპული საქართველოდან, რომ საქმე არის თეთრი ძაფებით ნაკერი, ეს აშკარაა და ძალიან მწვავე კითხვები ექნებათ პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან. მწვავე კითხვების დასმას როგორც წინასწარ ამბობდნენ, აპირებენ უმრავლესობის წარმომადგენლებიც ქართული ოცნებიდან. საბანაძე, ვისაც ხსენდებოდა. ხსენებული დღე არის ჩვენი შესაძლებლობა იმისა, რომ ღიად ვისაუბროთ იმ გარემოებთან დაკავშირებით, რაც სამწუხაროდ კანონიდან გამომდინარე არ შეგვეძლო გვეხსენებინა საქმის არსებითი განხილვის სტადიაზე. თუ როგორ გამვითარდა მოვლენები 2017 წლის 1 დეკემბერს
თუ ვის მიერ მოხდა დანების გამოყენება, რა ვითარებაში მოხდა დანების გამოყენება და რა თქმა უნდა ბრალდებულის ინტერესები, უკვე მსჯავრდებულების ინტერესებიდან გამომდინარე დავიცავთ მათი ვინაობის კონფიდენციალობა. მესამე პირის დაჭრასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ დანებთან დაკავშირებით, ვისაუბრებთ ყველა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც დაზარალებულს გააჩნია. მე ვაპირებ დღეს რომ ვიკითხო სწორედ ის რაც თქვათ დაზარალებული მხარის კითხვები არის პროკურატურასთან ბუნებრივია მარტო ერთი მხარის პოზიცია ვერ მოგცემს ჩვენ სრულ სურათს აქ მნიშვნელოვანი არის რომ ორივე მხარის პოზიცია მოვისმინოთ ანუ როგორც დაზარალებული მხარის ასევე შესაბამისი სტრუქტურების ანუ ამ შემთხვევაში პოლიციისა და პროკურატურის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ შეკითხვებზე პასუხის გაცემა რომელიც გაჟღერდა ბატონი ზაზა სარალიძის მხრიდან იქნება ეს ფარდულის ეპიზოდი იქნება ეს ეგრეთ წოდებული გაღუნვა დანის და ასე შემდეგ. ყველა ის საკითხი, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ბატონი ზაზასგან, რომელსაც ის სვამს კრიტიკულად, ასეთივე კრიტიკულად დავსვამთ დღეს ჩვენ საკითხებს. ჩვენ გვექნება კითხვები გამოძიების პირველ ეტაპთან დაკავშირებით, როგორ ხდებოდა მოწმეების დაკითხვა, შემთხვევის ადგილის დათვალიერება. ჩვენ შევეცდებით გავარკვიოთ, ვინ რაზე იყო პასუხისმგებელი, ვინ იყო პირი, რომელიც ხელმძღვანელობდა ამ გამოძიებას მაღალი თანამდებობის პირი. ჩვენ გვაინტერესებს რა საგამოძიებო მოქმედებები იყო ჩატარებული, რა დროში, როგორ კონკრეტული კითხვები გვექნება ამასთან დაკავშირებით და იმედი გვაქვს რომ ამ კითხვებზე იქნება დამაკმაყოფილებელი პასუხები, იმიტომ რომ კითხვები არის ბევრი, საქმის მასალებში ჩანს რომ რაღაც კითხვებზე პასუხები საქმის მასალებიდან არ არის და ჩვენ დღეს უნდა მივიღოთ ეს პასუხები პროკურატურიდან შინაგან საქმეს ანუ კომისიის წევრები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა დღეს ვერ დასრულდეს ამ ორი ადამიანისთვის ახსნა განმარტების ჩამორთმევა, რადგან კითხვა არის ძალიან ბევრი და სავარაუდოდ შესაძლოა მათთან საუბარი გაგრძელდეს ხვალინდელ კომისიის სხდომაზეც, წინა კომისიის სხდომიდან გამომდინარე და წინა კომისიის სხდომის გამოცდილებით თავმჯდომარემ სერგი კაპანაძემ სხდომის დაწყებამდე მოუწოდა ყველას, რომ თავი შეიკავონ არასრულწლოვნების სახელების სრულად წარმოთქმისგან და გამოიყენონ მხოლოდ ინიციალები და თქვეს, რომ წინა შემთხვევაში, როდესაც ერთ-ერთი მოზარდის სახელს და გვარს ღია დასახელებდნენ, იქიდან გამომდინარე, რომ ის ახლა ამ წუთებში არის სრულწლოვანი, მაგრამ დანაშაულის ჩადენის მომენტში იყო არასრულწლოვანი, დღეს მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ამ შემთხვევაში მასაც მოიხსენიებენ ინიციალებით. მადლობთ ჩარლინა, შევნა ხვიჩია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სკოლებში მთავარ პრობლემად ბულინგის სახელდება, ასეთია სახალხო დამცველის ადამიანის უფლებათა აკადემიის კვლევის შედეგები. სახალხო დამცველის მიერ წარმოდგენილი მონაცემებით მოსწავლეების 38.5% ამბობს, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში მის თანაკლასელებში ფიზიკური ჩაგვრის შემთხვევებზე სმენია ან შესწრებია. კიდევ უფრო მაღალია სიტყვიერი ჩაგვრის შემთხვევები, მოსწავლეების 40.7% აცხადებს, რომ სხვა მოსწავლეების ჩაგვრის ფაქტი ბოლო ერთი წლის განმავლობაში სმენია ან უნახავს. ჩაგვრის მიზეზი მრავალგვარია და მოიცავს როგორც რასობრივ, ეთნოკულტურულ და რელიგიურ კუთვნილებას, ისე სექსუალურ ორიენტაციას, შეზღუდული შესაძლებლობას და სოციალურ სტატუსს. სახალხო დამცველის ადამიანის უფლებათა აკადემიამ კვლევა 60 საჯარო და კერძო სკოლაში ჩაატარა, მოიცავდა 3 სამიზნე ჯგუფს, მე-12 კლასის მოსწავლეებს, იმ საგნის პედაგოგებს, რომელთა სასწავლო პროგრამაც მოიცავს ადამიანის უფლებების ასპექტებს და სკოლების ადმინისტრაციას. კვლევაში მონაწილეობა 1480 ადამიანმა მიიღო. გამოკითხული რესპონდენტების უფრო ჩაღრმავებული კითხვებიც ადასტურებს, რომ მათ არ აქვთ სწორი წარმოდგენა და ინფორმაცია ადამიანის უფლებების შესახებ. სამწუხაროდ სკოლებში ძალიან მინიმალური არის კლასგარეში აქტივობები, რაც შეეხება სამოქალაქო განათლებას, ადამიანის უფლებების სწავლებას და ჩვენ დავინახეთ, რომ არაერთი პრობლემის სათავე, რაც დღეს არსებობს საქართველოში არის სწორედ განათლება. რეკომენდაციები არის სასწავლო გეგმების დახვეწა, ადამიანის უფლებების საკითხების ინტეგრირება არა მარტო საზოგადოებრივი მეცნიერებების საგნებში, არამედ სხვა საგნებში, ასევე ადამიანის უფლების სწავლების შემოღება და ინტეგრირება ყველა კლასში, არა მარტო მაღალი კლასის მოსწავლეებისთვის და სახელმძღვანელოებში. შინაგან საქმეთა სამინისტრო მარტს წესრიგის ოფიცრების ვაკანსიაზე დღიდან განცხადებების მიღებას იწყებს. ამასთან დაკავშირებით უწყებაში ბრიფინგი იწყება, მას ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. გაცნობებთ, რომ დღეიდან შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს განცხადებების მიღებას 365 მარტწესრიგის ოფიცრის ვაკანსიაზე. მარტწესრიგის ოფიცრის პოზიციის დასაკავებლად აუცილებელი წინაპირობაა უმაღლესი განათლება. ასევე დღეიდან ფუნქციონირებას იწყებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ვებგვერდი Officer G, რომელიც სპეციალურად მარტწესრიგის ოფიცრისათვის შექმნილი საკომუნიკაციო არხია. მისი მეშვეობით
მოხდება მარწესრიგის ოფიცრის პოზიციაზე განცხადებების მიღება. ამასთანავე, ხსენებული ვებგვერდის გამოყენებით მოქალაქეებს შეეძლებათ მარწესრიგის ოფიცრებთან დაკავშირებით საჭირო ინფორმაციის მიღება და მათ ტერიტორიას მიკუთვნებულ მარწესრიგის ოფიცრებთან უშუალო კომუნიკაცია. გარდა ამისა, ვიწყებთ მარწესრიგის ოფიცრის საინფორმაციო კამპანიას. კერძოდ მედიაში განთავსდება სარეკლამო ვიდეორგოლი, ხოლო უახლოეს კვირებში შინაგან საქმეთა სამინისტრო საინფორმაციო ხასიათის ღია კარის დღეს ჩაატარებს, სადაც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეიძლება მიიღოს ინფორმაცია მარწესრიგის ოფიცრის ინსტიტუტის შესახებ, მის უფლება-მოვალეობების შესახებ, სამუშაო პირობების და სხვა საკითხების შესახებ. აქვე გვსურს საზოგადოებას განვუმარტოთ მარწესრიგის ოფიცრის ინსტიტუტის მნიშვნელობა. როგორც მოგეხსენებათ, შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარეობს სტრუქტურული და შინაარსობრივი რეფორმირების პროცესი. ამ პროცესის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია კრიმინალური პოლიციის რეფორმა. სწორედ კრიმინალური პოლიციის რეფორმის ფარგლებში მიმდინარეობს კრიმინალური პოლიციის საუბნო მიმართულების ტრანსფორმაცია, რის შედეგადაც ნაცვლად უკვე არსებული ნაკლებ ეფექტური უბნის ინსპექტორის ინსტიტუტისა ინერგება თანამედროვე მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში აპრობირებული საზოგადოებაზე ორიენტირებული პოლიციის მოდელი, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი არის მარწესრიგის ოფიცრის ინსტიტუტი. მოგეხსენებათ, ჩვენი მთავარი მიზანია ტრადიციული საპოლიციო საქმიანობიდან საზოგადოებაზე ორიენტირებულ საპოლიციო საქმიანობაზე გადასვლა და არსებული რეაქტიული მიდგომების ეტაპობრივი ჩანაცვლება უფრო პროაქტიული, პრევენციული მიდგომებით. ასევე პოლიციასთან ერთად საზოგადოების ორიენტირება უსაფრთხოებასა და მარწესრიგის დაცვაზე. მარწესრიგის ოფიცრის ინსტიტუტი ორიენტირებული იქნება პრევენციული ღონისძიებების განხორციელებაზე, დანაშაულისა და სამართალდარღვევების თავიდან აცილების მიზნით. მარწესრიგის ოფიცრის კომპეტენციაში შევა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაა არასრულწლოვნებთან, ოჯახში ძალადობასთან, სამეზობლო დავებთან, უკანონო მიგრაციასთან, სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან დაკავშირებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე რეაგირება. ასევე მარწესრიგის ოფიცრის ფუნქცია-მოვალეობაში შედის დანაშაულის პრევენციაზე ორიენტირებული ღონისძიებების დაგეგმვა და განხორციელება, ინფორმაციის შეგროვება, სისტემატიზაცია და პირველადი დამუშავება, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევების საქმეთა წარმოება, წასწრებულ დანაშაულზე რეაგირება. მარწესრიგის ოფიცერი არის პოლიციელი, რომელიც ორიენტირებულია სხვა საპოლიციო დანაყოფებთან ერთად კოორდინირებული. ეს იყო პირდაპირ ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან უწყება მარწესრიგის ოფიცრების ვაკანსიაზე განცხადებების მიღება დაიწყო. 26 მაისის აქციის დარბევის საქმეზე სასამართლო განხილვა დღეს დაზარალებულების ჩვენებებით გაგრძელდა. სახალხო კრების წევრმა ზურაბ მებლაიემს სასამართლოზე თქვა, რომ 2011 წელს აქციის დარბევის მიზნით წყლის ჭავლი და გაზის ბალონები გამოიყენეს. ამ მოწმის გარდა ერთ-ერთმა დაზარალებულმა სხდომის დაწყებამდე 26 მაისის მოვლენები ჟურნალისტებთან გაიხსენა. ზურაბ იმერლიშვილმა აღნიშნა, რომ 2011 წელს მან თავის არეში რამდენიმე დაზიანება მიიღო, რის შედეგადაც ის 3 წლიან დაწესებულებაში გადაიყვანეს. დაზარალებული ითხოვს, რომ დაისაჯონ 26 მაისის აქციის დარბევის ორგანიზატორები. საქმეზე ძალის გამოყენებით უფლებამოსილების გადამეტებისთვის ბრალის შინაგან საქმეთა სამინისტროს 5 ყოფილ მაღალ ჩინოსანს აქვს წარდგენილი. დავაპირე წასვლა ამ აქციიდან და დავეშვი თავისუფლების მოედნისკენ მეტროთი რომ წასულიყავი. ერთ დავინახე როგორ შემაგინა და უკნიდან დამარტყა ეგრეთ წოდებული დუბინკა. მერე ფეხებში დამარტყა, რო არ წავიქეცი, ცოტა განერვიულდნენ და მერე მეორე დამარტყეს და მერე წინიდან დამარტყეს აქ. სამგან მქონდა გაჩეხილი თავი და ერთგან ბენზინის ტყვია მოხვედრილი. სისტემა აჩვენებს, რომ იმისთვის, რომ მოსამართლე გახდეს, სასამართლოს გარეთ კომპეტენცია და გამოცდილება საკმარისი არ არის. ეს განცხადება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრმა ანადოლიძემ დღეს ჩანიშნულ მოსამართლე და უვადოდ გამწესების პროცესის შეფასებისას გააკეთა. მისი განმარტებით იკვეთება, რომ სისტემაში ხდება მხოლოდ და მხოლოდ ის პირები, ვისაც მანამდე სასამართლო სისტემაში მუშაობის გამოცდილება აქვს. იუსტიციის უმაღლესი საბჭო 3 წლის ვადით დანიშნულ მოსამართლეებს, რომელთაც უვადოდ გამწესების სურვილი აქვთ, დღეს კენჭს უღრის. პრეტენზია არსებობს და არაერთხელ გამოთქმული არის პროცესთან დაკავშირებით და სისტემასთან დაკავშირებით ზოგადად. სისტემა გვაჩვენებს, ყველა კანდიდატი, ვინც მოაღწია ჩვენამდე, არის ნამუშევარი სასამართლოს მდივნად, სასამართლოს თანაშემწედ. ეს არის მათი გამოცდილება, გარეშე პერსპექტივა, გარეშე თვალსაჩინო ადამიანი, რომელსაც კავშირი არ ქონდა მანამდე აი ამ ჯგუფთან,
ამ სისტემაში მოსამართლედ ვერ მოხდება, ან და დანიშნვის მინიმალური შანსი აქვს. ძირითადი განსახილველი საკითხია უვადოდ გასამწესებელი მოსამართლეების კენჭისყრა. დღევანდელ სხდომაზე კენჭი ეყრებათ 3 წლის ვადით გამწესებულ მოსამართლეებს, რომლებიც დაინიშნენ 2015 წლის 1 აგვისტოს საბჭო გადაწყვეტილებას მიიღებს ხმების 2/3 უმრავლესობით კენჭისყრა იქნება ღია. როგორ იქნება მთავრობის ახალი შემადგენლობა ამასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობასა და პრემიერ-მინისტრს შორის კონსულტაციები გაგრძელდება. ამის შესახებ მოამბესთან პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, მის შეიძლება ვიხილოთ მის და ახალ კაბინეტში მას არ დაუკონკრეტებია, თუმცა დაანონსა, რომ გუნდში თითოეულ კანდიდატთან დაკავშირებით ინტენსიური და პროდუქტიული კონსულტაციები გაიმართება, რაც შეეხება სტრუქტურულ ცვლილებებს და უწყებათა შემცირებას. ამაზე გუნდში უკვე იმსჯელეს 14 სამინისტროდან მხოლოდ 11 დარჩება. კონსულტაციები იქნება მთავრობის პერსონალურ შემადგენლობასთან დაკავშირებითაც. ბუნებრივია პარლამენტი ამტკიცებს მთავრობას აქედან გამომდინარე, ბუნებრივია მთავრობის წარდგენას წინ უნდა უძღოდეს კონსულტაციები საპარლამენტო უმრავლესობასთან, როგორც წარიმართა აქტიური კონსულტაციები მთავრობის რეორგანიზაციის საკითხებზე, ასევე გვექნება ძალიან ინტენსიური და პროდუქტიული კონსულტაციები მთავრობის პერსონალურ შემადგენლობასთან დაკავშირებითაც. ერთადერთი დადებითი ეფექტის მომტანი ქვეყნის განვითარებისთვის იქნებოდა სამთავრობო ცვლილებები, თუ კი ამას მოყვება მნიშვნელოვანწილად ადმინისტრაციული ხარჯის დაზოგვა და იმ ბიუროკრატიული ხარჯის გამოთავისუფლების შედეგად მიღებული თანხების მიმართვა ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისკენ. ასეთის მოლოდინი და იმედი სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს. თურქეთის საპრეზიდენტო არჩევნებში რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა გაიმარჯვა ქვეყნის მოქმედმა პრეზიდენტმა ამომრჩეველთა ხმების 52,35% მოაგროვა. მეორე ადგილზე კი მთავარი ოპოზიციონერი მუჰამედ ინჯე 30,67% გავიდა. რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნებს 600 მანდატიან ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში უმრავლესობის 343 ადგილის მოპოვება სახალხო ალიანსმა შეძლო, საიდანაც მმართველმა სამართლიანობის და განვითარების პარტიამ ამომრჩეველთა ხმების 42,5% მიიღო. ნაციონალისტური მოძრაობის პარტიამ კი 11,1%. ისტორიული არჩევნების შემდეგ ქვეყანა საპრეზიდენტო მმართველობაზე გადადის, რაც რეჯეპ ტაიპ ერდოღანისთვის უფლებამოსილების გაზრდას გულისხმობს. უმაღლესი საარჩევნო საბჭოს თავმჯდომარემ გამოაცხადა, რომ აბსოლუტური უმრავლესობით ერდოღანი არჩევნებში გამარჯვებულია. ხვალიდან ჩვენ ვიწყებთ მუშაობას ხალხისთვის მიცემული დაპირებების შესასრულებლად. თურქეთმა მიიღო გადაწყვეტილება ყველა ტერორისტული ორგანიზაციის, მათ შორის ქურთისტანის მუშათა პარტიისა და ფეთოს წინააღმდეგ გადამწყვეტი ბრძოლა აწარმოოს. ამავე დროს ეს შედეგები აჩვენებს, რომ ჩვენ გავაგრძელებთ სირიის მიწების გათავისუფლებას. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ხორცს პროდუქტების ფალსიფიკაციის 6 ფაქტი გამოავლინა. მომხდართან დაკავშირებით ერთი პირი პასუხისგებაში მიეცა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია როგორც მზა პროდუქცია, ისე გადასამუშავებლად გამზადებული ცხენის ნედლი ხორცი. ამასთან თბილისში გატარებული ღონისძიებების შედეგად საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გამოავლინეს სხვადასხვა კომპანიის კუთვნილი 5 საამქრო, სადაც სარეალიზაციოდ მზადდებოდა ფალსიფიცირებული ხორცს პროდუქტები. ზუგდიდში 6 ახალ აშენებულ კორპუსში 240 დევნილ ოჯახს ბინები გადასცეს. მათ შორის ბინები მიიღეს ნგრევად შენობაში მცხოვრებმა დევნილებმა. ზუგდიდში 48 ერთოთახიანი, 96 ოროთახიანი და 96 სამოთახიანი ბინა კენჭისყრის პრინციპით განაწილდა. გათვალისწინებული იქნა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებები და მათ ბინები პირველ სართულებზე გადასცეს. კენჭისყრის პროცედურას დევნილთა და განსახლების მინისტრის მოადგილეები ესწრებოდნენ. პროცესი არის გამჭვირვალე. ჩვენ ამის შემდეგ უკვე ხვდებით იმ დევნილებს, რომლებსაც აქვს პრეტენზიები, ვინც ვერ მიიღო ამ ეტაპზე ბინები და სწორედ 2 დღის განმავლობაში ჰქონდა ესეთი შეხვედრები ზუგდიდში და აუხსენით ყველა ადამიანს ის გარემოება, თუ ამ ეტაპზე რატო ვერ ხდება მართლის ბინების მიცემა და ასევე ჩვენ ვაიმედევთ მათ, ვინაიდან იცით, რომ ასევე კიდევ შენდება ზუგდიდში ახალი კორპუსები და 360 ბინა მომდევნო წელს გადაეცემა იმ დევნილ ოჯახებს, ვისაც საცხოვრებელი სახლი არ აქვს. სკოლა დამთავრებულებს დღეიდან იუსტიციის სახლებში, სერვისების განვითარების სააგენტოს ფილიალებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში განათლების დამადასტურებელი ატესტატების მიღება შეეძლებათ. მიმდინარე წელს 12 კლასს დამთავრებული 40,000-მდე აბიტურიენტია რეგისტრირებული და ისინი ატესტატებს სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელ დოკუმენტებს განცხადის წარდგენის დღიდან მე-10 სამუშაო დღეს უფასოდ მიიღებენ. იმ შემთხვევაში, თუ აბიტურიენტს ატესტატის დაჩქარებული წესით აღება სურს, მას მოუწევს საფასურის გადახდა. იუსტიციის სახლი და სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო მათ უფასოდ გადასცემს საშუალო სკოლის დამთავრების დამადასტურებელ ატესტატს. მათ შეუძლიათ 31 დეკემბრამდე მოგმართონ და 10 დღის განმავლობაში ისინი
სრულიად უფასოდ მიიღებენ ჩვენგან ამ მომსახურებას. დღეს მეზღვაურთა საერთაშორისო დღეა. ეს დღე დილიდან აღინიშნება ბათუმში. საზეიმო მსვლელობა მოაწყვეს ბათუმის საზღვაო აკადემიის კურსანტებმა. მთავარ ღონისძიებას ბათუმის ნავსადგური მასპინძლობს. პრემიერის რანგში მამუკა ბახტაძე ბათუმს პირველად სტუმრობს. პრემიერმა დღესასწაული მეზღვაურებს და კურსანტებს მიულოცა ასევე. დღეს დაჯილდოვებენ საზღვაო სფეროში შეტანილი წვლილისთვის უკვე გამოცდილ მეზღვაურებს და ასევე წარმატებულ კურსანტებს. დღეს განმარტებებში სხვადასხვა საზეიმო ღონისძიებაა დაგეგმილი. ყოველწლიურად თქვენი შენატანი ჩვენს ეკონომიკაში 400 მილიონ ლარზე მეტია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას სჭირდება კიდევ უფრო გამტკიცება და განვითარება. ჩვენ ყველა წამყვან სახელმწიფოსთან, მათ შორის ევროკავშირის 17 ქვეყანასთან გვაქვს გაფორმებული შესაბამისი მემორანდუმი, რაც საშუალებას გაძლევთ, რომ თქვენი პროფესია წარმოაჩინოთ სოფლიოს ყველა წერტილში. დღეს ჩვენ საზღვაო სასწავლებლების ისტორიაში პირველად საქართველოში საერთაშორისო ცურვაში სიმბოლურად გავუშვებთ ბათუმის სასწავლებლის გემს სახელწოდებით კადეტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ დავაკმაყოფილოთ ყველა საერთაშორისო სტანდარტი და ერთხელ და სამუდამოდ გადავჭრათ ის პრობლემა, რასაც ერქვა ჩვენი მეზღვაურებისთვის საერთაშორისო სერტიფიცირების პროცედურა. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ მეზღვაურთა საერთაშორისო დღე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია, განსაკუთრებით ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი კუთხისთვის. და დღეს, როცა ჩვენ ხედავთ ჩვენს ახალგაზრდა მეზღვაურებს, სტუდენტებს გამოწყობილ თეთრ ფორმებში, ეს არის ჩვენი სიამაყე და ეს არის ბათუმის შესაბამისი კოლორიტი. მე მინდა მიულოცო ყველა მსოფლიო მეზღვაურებს, განსაკუთრებით ქართველ მეზღვაურებს და ჩვენ სტუდენტებს. წლევანდელ წელს ჩვენ ხვდებით ახალი საზღვაო აკადემიის სასწავლებელი გემით, რომელიც დღეს გავა შორეულ საერთაშორისო ნაოსნობაში. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია მე-15 საათზე დაგიბრუნდებით. თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლე ნახეთ 1 TVG-ზე. ის რაც გვაერთიანებს 14 ივნისიდან 15 ივლისის ჩათვლით დიდი საფეხბურთო ზეიმი პლანეტის ყველაზე დიდი სპორტული სანახაობა ცხელი საფეხბურთო ზაფხული პირველ არხზე